საღამო მშვიდობისა, ჩემო მეგობრებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა ტარო გავშალო ლატარეული პრინციპით. ანუ როგორ გავაკეთებ ახლა მე ამას? რამდენიმე შეკითხვა მაქვს. პირველი შეკითხვა: გამოვა ეს საქმე? მეორე შეკითხვა: ერთად ვიქნებით? მესამე შეკითხვა: დავახცევ თავს გამოუვალი სიტუაციიდან? მეოთხე შეკითხვა: დაბრუნდება პარტნიორი? აი ეს ოთხი შეკითხვა. ამ ოთხ შეკითხვაზე გაიშლება დღეს ოთხჯერ აი ესეთი ლატარიული პრინციპით ტაროს კარტი. ეხლა ვე გაჩვენებთ როგორ იქნება ეს. თითო გაშლაზე ფაქტიურად იქნება ხუთი ვარიანტი შემოთავაზებული. 2 3 4 5 პირველი ვარიანტი. გაიცემა პასუხი ასეთ შეკითხვას: გამოვა ეს საქმე? ჩაიფიქრეთ რომელიმე. ჩაიფიქრეთ, კონცენტრაცია მოახდინეთ რომელიმეზე. მთელი გული და სულით რომელი კარტისკენაც მიგიწევთ გული, გონება და სურვილი გაქვთ რომ ჩაიფიქროთ ის, აი ის კარტი ჩაიფიქრეთ. მარცხნიდან პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე. სულ არის ხუთი არგანი. სათითაოდ ეს არგანები შეიცავენ ინფორმაციას, რომელსაც გაიგებთ ძალიან მალე. პირველი: გამოვა ეს საქმე? ანუ პასუხობ აი ამას, პირველს. გამოვა ეს საქმე? გამოვა. ნახეთ, შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ, რომ ამ შეკითხვასთან დაკავშირებით ამოვიდა აი ასეთი არგანი. ძალიან ბედნიერი არგანი. შეიძლება ითქვას, დასტაში ყველაზე პოზიტიური არგანი არის ეს. ზე. შემდეგ შეკითხვა: გამოვა ეს საქმე? ვინც მეორე არგანი ჩაიფიქრეთ. გამოვა ეს საქმე? აბა ვნახოთ. არის პერსპექტივა, რომ გამოვიდეს. არის პერსპექტივა, მოდით აბა კიდევ დავაზუსტო. დავაზუსტო, იმიტომ რომ აქ არის რაღაც ცოტა წყალქვეშა დინებები აქვს, აქ არის გაურკვევლობა ცოტა. მართალია პოზიტივი ჩანს. იმედიანი კარტია, მაგრამ ვნახოთ აბა. ესე იგი, გამოვა ეს საქმე? აბა ვნახოთ მეორე კარტისთვის. აი, აქ ასეთი რაღაცა გამოჩნდა. ესე იგი, ვინც ახლა ჩაიფიქრეთ, ეს მეორე კარტი. პერსპექტივა არის. ფაქტიურად თქვენ ისეთ როგორი სიტუაცია? ახლა ვიგეტყვით. აქ არის ესეთი სიტუაცია. ფაქტიურად საქმე უკვე სანახევროდ გამოსულია. უბრალოდ თქვენ რაღაცა გაუბედაობა გაქვთ. რაღაცას ვერ ბედავთ, თითქოს თავის ადგება არ გინდათ. რაღაც გაუბედ და აი ამ გაუბედაობის მიზეზი არის წარსულში თქვენი რაღაც არასასურველი მოგონება, არასასიამოვნო მოგონება, გესმით? აი თითქოს აი ის მოგონება გიშლით ხელს, რომ თქვენ რომ ადრე დაგემართათ აი ისე, რომ კიდევ არ დაგემართოთ. რაღაც ესეთი მომენტია, ხო, გესმით? მაგრამ კიდევ გეუბნებით, არის პერსპექტივა, რომ გამოვიდეს ეს საქმე. ეს არის პასუხი მეორე არკანის. შემდეგ მესამე შეკითხვა: გამოვა ეს საქმე? პასუხობ მესამეს. მესამეს. აქ სათუოდ არის საქმე. ცოტა გართულებულია. აბა ვნახოთ დამატებით ინფორმაცია რას იძლევა. ნახოთ აბა დამატებით ინფორმაცია რას იძლევა ამ კარტთან დაკავშირებით.
აკაც პერსპექტივა როგორ არის, იცით? Რისი მიიღებაც გინდოდათ თქვენ ამ ჩაფიქრებული საქმიდან, ხო? აი ის ვერ მიიღეთ, თითქოს იმედ გაცრუება გაქვთ ამ საქმიდან, გესმით? იმედ გაცრუება და რაღაცამ შეგიშალათ ხელი თქვენ. რაღაცამ. რაღაცა გიშლით ხელს შემოკარგო ამ საქმეში. მეტი ინფორმაციის მისაღებად შეგიძლიათ მომმართოთ, დამირეკოთ 5-9-9-5-7-7-3-4-3. გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. უფრო მეტი ინფორმაცია წამოვა პერსონალურად ონლაინში, როცა ხდება ტაროს გაშლა. შემკითხველის სვალს შეკითხვებს და ტაროდან ღებულობს ინფორმაციას. შემდეგ მეოთხე კარტი. გამოვა ეს საქმე. დაბალი პერსპექტივა, რომ გამოვიდეს ეს საქმე. მეოთხესთვის პასუხი. და მეხუთე. გამოვა ეს საქმე, რა თქმა უნდა, ორი აზრი არ არსებობს. გამოვა ეს საქმე, ჩემო კარგო. დასკრინეთ ეს კარტი და ღმერთი იყოს თქვენი მფარველი. ეს პირველი შეკითხვის პასუხები. შემდეგ მეორე შეკითხვა იქნება ასეთი. ერთად იქნებით, ანუ რამდენად არის პერსპექტივა თქვენი ერთად ყოფნის, გესმით? ესე იგი, ერთად იქნებით, როგორ ხედავს ტარო თქვენს ერთად ყოფნას? აქაც იგივენაირად გაიშლება ტაროს კარტი, როგორც პირველ შეკითხვასთან დაკავშირებით გავშალე. ეგი ლატარის პრინციპით იშლება ტაროს კარტი. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია გაიგოთ, რომელიც დაგეხმარებათ. რაც მომენტში. ესე იგი, მეორე შეკითხვაზე პასუხი. ერთად იქნებით, აბა როგორ ხედავს ტაროს კარტი თქვენს ერთად ყოფნას? ეს არის მეორე შეკითხვისთვის. ჩაიფიქრეთ, რომელიმე არკანი ლატარის პრინციპით გაიშალა ტაროს კარტი. ეს არის მეორე შეკითხვისთვის. ჩაიფიქრეთ, რომელიმე პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე ან მეხუთე, რომელი არკანისკენაც მიგიწევთ გული, გონება და ინტუიციით, რომელიც უფრო გინდათ თითქოს აი ესეთნაირად, რომ გადმოტრიალდეს და გაიგოთ ინფორმაცია მისგან. აბა ვნახოთ, რა პასუხებს გიმზადებთ ტაროს კარტი თქვენ. პირველი არკანი. პასუხი შეკითხვაზე. იქნებით ერთად, ანუ ტარო როგორ ხედავს თქვენს ერთად ყოფნის პერსპექტივას? აბა ვნახოთ, სამწუხაროდ უარყოფითი პასუხია. მეორესთვის პასუხი. იქნებით ერთად. აქაც ისეთი სიტუაცია არის, ის როგორ მოიქცეთ ფაქტიურად, ნიადაგია გამოცლილი თქვენს გზნობაზე, თქვენს ურთიერთობაზე. მესამე შეკითხვა. მესამესთვის პასუხი. იქნებით ერთად. აი აქ უკვე არის პერსპექტივა, იმიტომ რომ მოდის ემოციები ამ ჩაფიქრებული პიროვნებისგან, ხომ გესმით? მოდის ჩაფიქრებული პიროვნებისგან ემოციები, სიყვარული, საჩუქარი ჩანს, ნუ შეიძლება საჩუქარი არ იყოს, მაგრამ სასურველი, SMS-ი, რაღაც მესიჯი აი ასეთი. აქ ეს უფრო პოზიტიური არგანია. შემდეგ მეოთხე. იქნებით ერთად. აი აქ არის რაღაცა სინანულის ნაირი, დაფიქრება აი ამ სიტუაციასთან დაკავშირებით. აი აქ ცოტა სათუოა საქმე. ეს ურთიერთობა ან კითხვის ნიშნის ქვეშ არის. აბა ვნახოთ დამატებითი ინფორმაცია, მოვიშველიოთ. რისი თქმა უნდა ამ კარტს? იქნებით ერთად. აქაც რაღაც სიტუაცია ცოტა ისეთი
არ არის მაინც და მაინც პოზიტიური. ეს ინფორმაციაც მოითხოვს უფრო განვრცობას, ასე ვთქვათ, განვრცობას, რაც არის უფრო პერსონალური გაშლის საკითხი და თემა. და მეხუთე შეკითხვა, ისა შეკითხვაზე პასუხი ერთად იქნებით. აქაც სათუოთ არის საქმე, აქაც არის დიდი ბჭობა, ფიქრი, რომ აგირჩიოთ მეორე ნახევრად და მოკლედ რა, აი ეს რაღაცა გამოსავალის მონახვის გზები, ასე რომ გავაკეთო, ასე იქნება, ისე რომ გავაკეთო, ისე იქნება და მოკლედ ბჭობა და საკუთარ თავში რაღაცების გარკვევა და მოძებნა რაღაცა გამოსავალის მოძებნა, რომ როგორ მოიქცეს. იცით რა არის? აი ისეთი სიტუაციაა, რომ როცა აი წყვილებს უჭირთ რაღაც გადაწყვეტილების მიღება, რომ აი დაოჯახებაზე როცა მიდგება ხოლმე საქმე, ხო? რაღაც აი უჭირთ. ჯერ ხომ არიან ან 1 წელი, 2 წელი, 5 წელი არიან ერთად, ხო? და მერე უკვე უჭირთ დაოჯახებაზე როცა მიდგება საქმე, ხო? აი გადაწყვეტა უჭირთ რა. აი მიგვიშ პირდაპირ. ხო, ეს იყო ასეთი პასუხი ამ შეკითხვაზე, ესე იგი ერთად იქნებით და პასუხი გაეცა აი ესეთ ხუთი არკანიდან ადამიანებს. შემდეგ მესამე შეკითხვა. დააღწევთ თავს გამოუვალი სიტუაციიდან. აბა ნახოთ. როგორ ხედავს ტაროს კარტი ამას, ამ სიტუაციას? დააღწევთ თავს გამოუვალ სიტუაციას, აი ესეთი შეკითხვა. მესამე შეკითხვისთვისაც, რა თქმა უნდა, ლატარიული პრინციპით ვშლი ტაროს კარტს და თქვენ უნდა დაიმახსოვროთ ერთი რომელიმე. ეს არ უნდა გადმომტრიალებინას უყალა. პირველისთვის პასუხი. გამოვა ეს საქმე. რაღაცა ჩქარობს ამ საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ თან გაჩერებულია. გაჩერებულია, იცით, რაღაც აი რო ელოდებით, რომ აი უნდა გამოვიდეს და არ და იცი, არის შანსი, არის პერსპექტივა, რომ გამოვიდეს, გესმით? არის პერსპექტივა, მაგრამ რაღაცა აფერხებს, რაღაცა აჩერებს. აბა ვნახოთ. ეს რამდენ როგორ ხედავს ტაროს კარტი ამ საქმის გამოსვლას. აქაც აი კიდევ ნახეთ, სირთულესთან არის დაკავშირებული, ხომ გესმით? მაგრამ გამოვა, იცით, არის პერსპექტივა, რომ გამოვიდეს, მაგრამ რაღაცა დაბრკოლებებია, რაღაც ითხოვს რაღაცა ძალისხმევას თქვენგან, გესმით? აი რაღაცა ესეთი საქმეა. მეორე, ვინც ჩაიფიქრა მეორე იმათვის, დააღწევს თავს გამოუვალი სიტუაციიდან. აბა ნახოთ. კი, არის დიდი შანსი, რომ დააღწევთ თავი გამოუვალი სიტუაციიდან. ო, არის შანსი დახმარებით. თქვენ დაგეხმარებათ ვიღაც ძალოვანი პიროვნება თუ ხელმძღვანელი პიროვნება თუ აი კომპეტენტური პიროვნება დაგეხმარებათ, გესმით? თორე თვითონ თქვენ არიცით, როგორ დააღწევთ თავი ამ სიტუაციას. თქვენ დაგეხმარებათ ვიღაც. აი ამ შემთხვევაში კი დააღწევთ თავს. მესამე, დააღწევთ თავს ამ გამოუვალი სიტუაციიდან. აბა ნახოთ. აქაც არის შანსი, რომ დააღწევთ თავი. აბა ნახოთ. კი, ბატონო, კი, ენერგია, ინტერესი, ემოციები, ყველაფერი თქვენ როტყვენ თქვენთვის მუშაობს, რომ დააღწევთ თავი ამ სიტუაციიდან. შემდეგ მეოთხესთვის პასუხი, დააღწევთ თავს ამ სიტუაციიდან. აქაც ამოვიდა ესეთი რაღაც ძალიან ემოციური კარტი. აქ ცოტა სათუოა სიტუაცია და გართულებულია სიტუაცია, რაღაც ცოტა აგრესიასთან და ნეგატივთან არის დაკავშირებული ეს საქმე.
აქაც ითხოვს აი სიტუაცია რაღაცა მეტ ძალისხმევას. პერსპექტივან იცით რა არის? რაღაც ძალისხმევა აქაც საჭირო, რაღაც უნდა იბრძოლოთ, რაღაცა თქვენი გაიტანოთ ამ სიტუაციაში. და მეხუთე, ბოლო. დააღწევ თავს ამ სიტუაციიდან. კი, აქაც არის ესეთი ის არკანი ინფორმაცია, რომ დააღწევ თავს ამ სიტუაციიდან. კი ბატონო, პასუხი გაეცა ამ შეკითხვას და დაგვრჩა ერთის შეკითხვა. დაგებრუნდებათ პარტნიორი? აბა ვნახოთ. დაგებრუნდებათ პარტნიორი? ეს არის მეოთხე, ბოლო შეკითხვა. ტარო იშლება ლატარიული პრინციპით. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატულება იქნება თქვენი მხრიდან, რაც ტაროსთვის არის აუცილებელი, როგორც ტაროსთვის, ასევე თქვენთვისაც. ინფორმაციის მიღებაში მადლიერების გამოხატვა, ეს არის ტოლფასი ენერგიების გაცვლა გამოცვლის. ტაროდან მიღებული ინფორმაციის სანაცვლოდ. მეოთხე შეკითხვა, ესე იგი, დაგიბრუნდებათ პარტნიორი? აბა ვნახოთ. მეოთხე შეკითხვა, ვიდეო ეს ტარო იშლება ლატარიის პრინციპით. და ეს არის ბოლო შეკითხვა, მეოთხე შეკითხვა. თქვენ უნდა ჩაიფიქროთ რომელიმე არკანი. და ვნახოთ აბა რა ინფორმაციას გიმზადეთ ეს არკანები თქვენ. ახლა ვიგაჩვენებთ. აი ნახეთ. აი ეს ის ხუთი არკანი. ჩაიფიქრეთ რომელიმე, რომლისკენაც გული მიგიწევთ. გააკეთეთ კონცენტრაცია, მე არ მეჩქარება. პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე და მეხუთე. იმედია უკვე ჩაიფიქრეთ. შემდეგ, ესე იგი, შეკითხვა არის ასეთი. დაგიბრუნდება პარტნიორი? აბა ვნახოთ. პირველი პასუხი გაიცემა პირველს, რომ პირველი მიჩი ჩაიფიქრა. დაგიბრუნდება პარტნიორი? აბა ვნახოთ. აქ ჩანს ემოციები, დეპრესია, ნერვიულობა. ნახოთ. აქ სათუოთ არის საქმე, ცოტა გართულებულია, დიდი ნეგატივი მოდის. პასუხი მეორესთვის, მეორე ვინც ჩაიფიქრეთ. დაგიბრუნდება პარტნიორი? აბა ვნახოთ. უი, არა, პირდაპირ პასუხი გასცა. ნო, ზურგშექცევით არის ადამიანი და გადის თქვენი სიყვარულის სფეროდან. მესამე, დაგიბრუნდებათ პარტნიორი? კი, რა თქმა უნდა. აი ნახეთ, ძალიან კარგად ჩანს თქვენი პარტნიორი. მეოთხე, დაგიბრუნდებათ პარტნიორი? აქაც პირდაპირ პასუხი გაგცათ, აი ესეთნაირად, მე მგონი ხვდებით უკვე ეს რასაც ნიშნავს. არის ნეგატიური პასუხი. დაგიბრუნდებათ პარტნიორი? აქაც არის დიდი შანსი, რომ დაგიბრუნდეთ პარტნიორი, დიდი სურვილი, დიდი ლტოლვა და მიზნის მიღწევა. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო, ლატარიული პრინციპით ტარო გავშალეთ დღეს და პასუხი გაგეცათ თქვენ. ოთხ შეკითხვაზე გამოვა ეს საქმე? ერთად იქნებით? დააღწევთ თავს გამოუვალი სიტუაციიდან? დაგებრუნდებათ პარტნიორი? ვფიქრობ, რომ კმაყოფილი დარჩით დღევანდელი ტაროს გაშლით და მოგეწონათ აი ესეთი პრინციპით ტაროს გაშლა. პასუხი გაეცა, ფაქტიურად ხუთ-ხუთი ვარიანტი გაიშალა ფაქტიურად. და მოიწონეთ ვიდეო და ლაიქეთ და გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი სახის ტაროს გაშლები. და მინდა ანონსის სახით გითხრათ, რომ ძალიან მალე მექნება ლენორმანის დასტა და ესეც შემოგვემატება ჩვენ უფრო მეტი ინფორმაციის მიღებაში დაგვეხმარება. ასე რომ დარჩით ჩემს არხზე, ჩემო კარგებო. დიდი მადლობა ყოველ თქვენთაგანს, დიდი მადლობა, ვინც შემოდიხართ ჩემს არხზე, ვინც იწერთ ჩემს არხს და გამოგიწერიათ.
და აგრეთვე ვინც ალაიქებს, იწონებს ჩემს ვიდეოებს, ეს აუცილებელი პირობაა ტაროსთვის, მადლიერების გამოხატულება. ამ შემთხვევაში ტარო უფრო კარგად მუშაობს და ის ინფორმაციაც უფრო კარგად მუშაობს, რომელი ინფორმაციასაც თქვენ იღებთ ტაროდან, ხომ გესმით? მთელი დატვირთვით, რო იტყვიან. ესე იგი, აი ესეთი სიტუაცია. მინდა დაგემშვიდობოთ, შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. შეგიძლიათ დამირეკოთ, მომწეროთ, შევათანხმოთ დრო, საათი და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. ვიქნებით მე და თქვენ WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებში, ონლაინში გაიშლება ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. აი ეს მინდოდა სულ მეთქვა, რაც უნდა მეთქვა და აქვე დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ. ღამე მშვიდობისა.